აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე ყოფილი პრესსპიკერის განცხადებას სიცრუეს უწოდებს ნინო გრძელიძე და ავთანდილ ბერიძეს ფსიქოლოგიურ ზეწოლაში და სამსახურიდან გათავისუფლებაში ადანაშაულებს. აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის ინფორმაციით გრძელიძე დღემდე რჩება დაკავებულ თანამდებობაზე და აცხადებს, რომ მას საშუალება ექნება უმაღლესი საბჭოს 29 თანამშრომელთან ერთად საატესტატო გამოცდები გაიაროს, რომელიც აჭარის უმაღლესი საბჭოს ისტორიაში წელს პირველად ჩატარდება. ბერიძე არ გამორიცხავს, რომ შტატში მყოფი 79 თანამშრომლის გარდა ხელშეკრულების საფუძველზე სპეციალისტები დაამატოს. დღეს აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარემ ნათესაური ნიშნით თანამშრომლების აღვანა უარყო. მომავალში, 1 თებერვლის შემდეგ, ჩვენ ვაპირებთ, რომ აღარ გქონდეს მასმედიასა და საზოგადოებასთან ურთიერთობის ორკაციანი სამსახური, არამედ ჩვენ ფიქრობთ, რომ უნდა გქონდეს პრესსამსახური, რომელშიც იქნება დასაქმებული მინიმუმ 4 ადამიანი.